ვნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა და საერთოდ როგორ გამიტარდება ეს ურთიერთობა. ვნახოთ აბა აქ რა ჩანს. ეს არის სამიანის მონეტები, სამყაროს ძალიან უნდა რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს სხვათა შორის. მეორე არკანი. მეორე არკანი, ეს არის კვერთხების რაინდი. Mamakatsi romelit survilit aris tkvens mimart tlianat sheprobili. Mesame arkani. Vnakhot aba. Misi survili. Chemo kargebo. Ak iseti kartebi amovida, rom tkveni ertat qopna, mengoni 100%-dan 95%-i shedgeba. Ai iseti informatsia, nakhet, shekhet. Ai. Minda gisurot jamvteloba bednireba. Da, asurulebul ყოს აი ეს პროგრამა თქვენთან მიმართებაში მომავალ შეხვედრაში.